შეიძინეს Samsung-ის ტელევიზორი მხოლოდ Samsung-ის ოფიციალურ პარტნიორებთან. ოფიციალური პროდუქტის შეძენისას შენ დარწმუნებული ხარ, რომ ეს ტელევიზორი შენამდე არავის გამოუყენებია. მისი პროგრამული უზრუნველყოფა ჩვენი რეგიონისთვისაა განკუთვნილი. მიიღებ ოფიციალურ განახლებას დროულად და სრულყოფილად ისარგებლებ smart ფუნქციებით. შენ თავისუფლად შეძლებ ჩამოტვირთო და გამოიყენო ნებისმიერი ქართული აპლიკაცია, რაც სხვა რეგიონისთვის განკუთვნილ ტელევიზორებში არ არის ხელმისაწვდომი. ოფიციალური პროდუქტის შეძენისას შენ იღებ მწარმოებლის 2 წლიან გარანტიას, რომელიც Samsung-ის ყველა ავტორიზებულ სერვის ცენტრში მოქმედებს. არანაირი ფარული ხარჯები ან რისკები. ნუ გარისკავ. შეიძინე Samsung-ის ოფიციალური ტელევიზორი და ისიამოვნე საყვარელი კონტენტის ყურებით.